თავიდან ის უბრალოდ გაცივდა, საწოლში იწვა და მთელი დღე ადგომა არ შეეძლო. მას ან ეძინა, ან უბრალოდ ჭერში იყულებოდა. ძალიან მიყვარს დედა, არ მინდა რომ ავად იყოს. დღეს ის პირველად ადგა საწოლიდან. ის შეიცვალა, საერთოდ აღარ მესაუბრებოდა, აღარაფერს აკეთებდა. ფანჯრები და კარებები გადაკეტა, ასე რომ სახლში სრული სიბნელე იყო. ჩვენი კატაც სადღაც გაქრა, ბოლოს ალბათ 5 დღის წინ ვნახე. ზოგჯერ დედა საღამოს სადღაც გადიოდა და დილით ბრუნდებოდა, შემდეგ კი მთელი დღე ეძინა. ის ხშირად შემოდიოდა ჩემთან ღამით და ჩემს სურქს უკან უბრალოდ იდგა. ძალიან მეშინოდა, მაგრამ ის არაფერს მიშავებდა.